Amar ciobat, hobi salmıyordu. Abar aga interesiydi salyan. Ha? Em goni statistika etsi, tramd gomare obacari. Sopliyoşit, çoğun tanı, çara? Ben albat ukurup statistikası ro bolot gibi zgan olubas çoğun merkez opt samiden ot xetasam dera konda ot xetası ot xet odna ometi tres guak samiyatas samozda tert meti guşinat stahlo bit sota meti iko samiyatas ze guşin tu es iko garko ulatta tresat albat garko ulik udiaro ama სადღესაც სწავლობ დღეებში ჩვენ გვივარდება ხოლმე და შაბათ კვირას და ეს დღეების მაჩვენებელი მდონ ნაკლები ადამიანი მიდის გამოსაკლევად გუშინ 24 საათში გარყოფილა იმიტომ რომ საკმაოდ ჩოვლებრივი ყოველდღიური მაჩვენებელი 10031 PCR იყო გაკეთებული და 3783 ანტიგენ ტესტი გუშინ ქვეყანაში აქედან დაახლოებით 2232 იყო PCR დადებითი და სადღაც 839 ანტიგენ დადებითი ქვეყანაში, სულ 3071. ესე იგი მერყეობთ აი ამ ფარგლებში და ჩვენ უკვე რამოდენიმეჯერ განვაცხადეთ, რომ გარკვეულად ჩვენ პიკში შევედით. ამიტომ ვფიქრობთ, რომ გუშინაც და გუშინ წინაც და იმის წინაც ვთქვით, რომ ეს არის ის, რაც დასტურდება ლაბორატორიულად, ანუ ადამიანები, ვინც მიდიან გამოსაკვლევად, მათ შორის ყველაზე მეტი გითხარით, რომ არის სიმპტომებიანი ადამიანი, სადღაც 70-75%, შემდგომ მოდიან კონტაქტები, ასევე ჩვენი სამედიცინო პერსონალი ყველაზე დიდი, ასევე ჯგუფი გარკვეულად 5-6% ფარგლებში საერთო დადებითების, მაგრამ ყველაზე მეტი არის სიმპტომებიანი ადამიანი. ამიტომ მაგრამ ხაზე გაუსვით იმასაც სხვადასხვა მოდელირების და მათ შორის იმ მოდელის მიხედვით, რომელსაც დღეს ჩვენ ვეყრდნობით ეს ვაშინგტონის უნივერსიტეტის სიეტლში, ხშირად ერევათ ხოლმე, გონიათ რომ ვაშინგტონში, არა, ვაშინგტონის შტატშია, სიეტლში ეს ინსტიტუტი. ვაშინგტონის უნივერსიტეტი გახლავთ. მისი ამ ჯანმრთელობის გაზომვათა და შეფასებების ინსტიტუტის მონაცემებზე და პროგნოზირების ციფრების მიხედვით ჩვენ ამ ეტაპზე ვავლენთ დაახლოებით 40-50%-ამდე ინფიცირებულებს. ანუ არიან სხვა ადამიანები, ვინცაც აქვთ და ალბათ თქვენთანაც იმდენად არის ახლა გავრცელებული, ხშირად გინახავთ ოჯახში შეიძლება იყოს ადამიანი, რომელიც არც ტესტირებისთვის მიდის, აქვს გარკვეულად ტემპერატურა ან სხვა მოვლენები, ზის სახლში, გონია რომ აქვს გრიპი ან რინოვირუსი ან ადენოვირუსი და გადააქციეს და შემდგომ თუ გამოიკვლევ შეიძლება ნახოს, რომ თურმე გადაუტანია კორონავირუსული ინფექცია. ამიტომ შეფასებითი, ეგრეთ წოდებული, არა დადასტურებული, არამედ შეფასებითი მაჩვენებელი ორჯერ მეტია, მაგრამ საბედნიეროდ ეს ხალხი არიან ძირითადად სუბუქი სიმპტომების ან საერთოდ უსიმპტომო ადამიანები და ვისაც აქვს სიმპტომები გამოხატული, დღეს უკვე შიშის ელემენტი არსებობს, ისინი მიდიან გამოკვლევისთვის. ამიტომ პატარა რეზუმე რო გავაკეთო ამისი, ანუ ჩვენ პიკში შევედით და ეს პიკი გაგრძელდება და აღმასვლა გაგრძელდება, თუ ჩვენ არ მივიღეთ გარკვეული გამკაცრებული ზომები. ანუ რაც არის დღეს მიღებული, უფრო ის არ გავაფართოვეთ და უფრო არ გავამკაცრეთ. ამასვე გვეუბნება ეს მოდელირების სქემები, რასაც ვთქვათ ეს იხმე, ანუ ეს გაზომვათა ინსტიტუტი, ჯანმრთელობის გაზომვათა ინსტიტუტი გვაძლევს და რეკომენდაციებს, თუ რა ტიპის, როგორი და რა ხანგრძლივობის ეს გამკაცრებული მექანიზმები უნდა იქნეს შემოღებული ქვეყანაში. მაგრამ ხას უსვამ, რომ არა მარტო გამკაცრებული მექანიზმები, ეს ერთი მიდგომა არა, პარალელურად, ესე იგი რამოდენიმე ასეთი მრავალ მიმართულებითი მიდგომა, ერთი მხრივ გამკაცრება ღონისძიებების, მეორე მხრივ ტესტირების, ანუ მეტი ხელმისაწვდომობა, ანუ ადამიანებისთვის მეტი საშუალების მიცემა, მესამე უფრო მეტი მზადყოფნა პირველადი ჯანდაცვის სექტორში და მაქსიმალურად 85%-ის დაახლოებით ინფიცირებულებისა მართვა პირველადი ან ჯანდაცვის სექტორში, ანუ ოჯახის ექიმების მიერ, ხოლო ვისაც ჭირდება სტაციონარული დახმარება, ანუ ძიმეების საშუალოზე
და საშუალოდ და მძიმეების და რა თქმა უნდა, ნუ კრიტიკულზე აღარ არის საუბარი, მათი მხარდაჭერა და დახმარება ჰოსპიტალურ სექტორში. ასეთია დღეს ზოგადი მიდგომა, რომელსაც რა თქმა უნდა ახალ ველოსიპედს ეხლა ჩვენ ვერ გამოვიგონებთ, ამ მიმართულებას მივყვებით. ანუ ჩვენ პიკში შევედით და ამიტომაც უნდა გამკაცრდეს ღონისძიებები და ალბათ ვფიქრობ, რომ ხვალ გამოცხადდება ეხლა სერიოზული განჟა იყო საკოორდინაციო საბჭოზე, როგორი, რანაირი მიდგომით იყოს ეს, რომ რაც შეიძლება ნაკლები ზიანი მიადგეს ეკონომიურ სფეროს და რაც შეიძლება ნაკლები ზიანი მიადგეს ადამიანების შემოსავლებს. ანუ დანის პირზე უნდა ვიაროთ, დიახ, გეტყვით. დანის პირზე უნდა ვიაროთ, რომ ერთის მხრივ წინაღუდგეთ ინფექციის შემდგომ გავრცელებას და უფრო მაღალ მაჩვენებლებზე ასვლას, ანუ დავამუხრუჭოთ, ასე ვთქვათ, ინფექციის გავრცელება, მაგრამ ძალიან რთულია, ვთქვათ, იგივე ორ კვირაში, სამ კვირაში ამ შემდგომ რადიკალური ქვესვლა და მეორეს მხრივ, რაც შეიძლება მინიმალური ზიანი მივაყენოთ ეკონომიკას. აი ასეთია მიდგომა, რომელზედაც მიმდინარეობს მსჯელობა და ვფიქრობ, რომ ხვალ გარკვეული ეს მოხდება დეკლარირება გადაწყვეტილებებს. ა? ამის გავაგზავნებ უშეიძლება. თქვენ ექიმების განწყობა ვიცით, რომ ათ მოკრე მაქსიმალური შეფუთვის, თუმცა იყალიბნეთ სხვა გამოწვევებს, ხო? ან ეს გადაწყვეტილებები რაც მოვიცნეთ, რომ ორი ვერსია არსებობს და ერთ-ერთი გამოცხადება ხო? თქვენი შეხედულებით რა ბენად ეფექტიანი შეიძლება იყოს, არის თუ არა ეს ტრაფიკის შუალედური ფაქტ გადაწყვეტილება რა შეიძლება რომ ორი არის მოხდეს? კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ მე გითხარით, რომ რომელიმე ერთი მიდგომა პანდემიასთან ბრძოლაში, ან მხოლოდ ჯანდაცვის სექტორის გაძლიერება, ან მხოლოდ შეზღუდვები, ან მხოლოდ თქვათ კიდევ სხვა მექანიზმები შედეგს არ მოგცემს. ყველაფერი უნდა იყოს ერთიანად, მაგრამ ბალანსირებული. ამიტომაც ჩვენ ხომ თქვათ ყველა ქვეყანას გაზაფხულზე და მათ შორის ჩვენ გქონდა უფრო მკაცრი, რასაც ლოკდაუნზე ეძახდით, არა, უფრო მკაცრი შეზღუდვები, როცა ადამიანი გარეთ არ გამოდიოდა და ბევრმა ქვეყანამ გამოიყენა ეს მექანიზმი. ზოგიერთმა ქვეყანამ ეხლაც გამოიყენა ეს. მე ჩვენ შევცვალეთ გარკვეულად და მთელმა მსოფლიომ შეცვალათ სხვა სლოგანი, რომ ჩვენ რო გვეკონა, რომ ინფექცია, როგორც სხვა რესპირატორული ინფექციები გაქრებოდა ზაფხულში იყო, ხო, ამაზე მსჯელობა თვილ პერიოდში ასე და ასე შემდეგ, შემდგომში ეს ასე არ აღმოჩნდა. კორონავირუსი აღმოჩნდა და ეს კორონავირუსი 19 აღმოჩნდა უფრო ბევრად ვერაგი, ვიდრე ფიქრობდნენ მეცნიერები და ყველა გაზაფხულზე. ამიტომაც შეიცვალა გარკვეულად და რომ ის არ გაქრებოდა არც 3-თვე, არც 5-თვეში და არც 1 წელიწადში, ეს ყველამ დავინახეთ. ამიტომაც შეიცვალა გარკვეულად სლოგანი, რომ ჩვენ უნდა ცხოვრობდეთ და ვისწავლოთ თანაცხოვრება კორონავირუსთან ერთად, რომ მან ნაკლები ზიანი მიაყენოს ადამიანის ჯანმრთელობას და მეორესკვირიო ეკონომიკას. ამიტომ ესეთი სრული ლოკდაუნები დღეს უკვე აღარ არის და მათ შორის ჩვენთანაც, ანუ სრული ჩაკეტვა რო ადამიანს სახლიდან გამოსვლის უფლება არ მისცე და კიდევ ბევრი სხვა ეს არ იქნება, მაგრამ იქნება აუცილებლად გაფართოებული, ვიდრე დღეს გვაქვს, რომ 22 საათის შემდეგ დღეს ის რა ქვია, რესტორნები დაკეტილია 0 საათიდან 5 საათამდე, არა თუ 11 საათიდან თუ არ 10-დან, ხო? უკაცრავად 10 საათიდან უკვე იმდა ცვლით ხოლმე 10 საათიდან დილის 5 საათამდე, თქვათ, შეზღუდულია გადაადგილება დიდ ქალაქებში, ასე შემდეგ. ეს გაფართოვდება მსგავსი შეზღუდვები და ჩამოყალიბებულია გარკვეულად უკვე მიდგომა და ალბათ, მაგრამ მიმდინარეობს ჯელობა, დღეს კიდევ საღამოს შეხვედრები არის და კონსულტაციები ბიზნესთან, სხვა სექტორებთან, იმიტომ რომ ეს ყველაფერი უნდა იყოს საერთო კონსენსუსის წესით. არ შეიძლება, რომ მარტო მთავრობამ ან იგივე დაავადებათა კონტროლის ცენტრის მარტო რეკომენდაციების საფუძველზე მიღებული იქნეს გადაწყვეტილებები. ჩვენ ყოველთვის უფრო რადიკალური ვართ ამ დროს ექიმები, მაგრამ მეორეს ხრი უნდა გავითვალისწინოთ ადამიანთა ყოფა, ცხოვრება, მათი თქვათ შემოსავლები და უნდა ვნახოთ ეგრეთ წოდებული ოქროს შუალედი. აქეთკენ მივდივართ და ალბათ ეს გადაწყვეტილებები გარწმუნებთ, რომ იქნება ბევრად გამკაცრებული, ვიდრე დღეს არის, ბევრად გაფართოებული, ვიდრე დღეს არის და მან შედეგი უნდა მოიტანოს. შედეგი რა იქნება? დღეს რომ 3000 გაქვს და 3-სა და 4 შორის ვართ, მისი ზრდა არ უნდა იყოს ამ სამი კვირის შემდეგ. ეს იქნება შედეგი.
anu ar unda gueknes 5 da 6000, gamiget, magram iluziyas nu sheviknit, rogoch sheviknit iluzia zapkhulshi ro sakartvelom daamartsxa turme koronavirusuli infektsia ase da ase shemdeg, iluziyas nu sheviknit ro utsvat 3-dan 4000 dan chven chamovalt 1000-ze. Ara, es iluzia ver ikne. Dex. Sürük et kuah. Kuah, jobs güyan, vidre arasodesu. Kuah, kuah şu an ezeti gamut kuma. Romar opili o kuanashi. Politikuri prosesi, demez. Bir oda tekla arvan bu, bevcer. Gamu mit kuah, çemi masazre bu. Ratkma unda, şesadzle belli ikneboda. Da unda opili korun, şesudubi da gütse sebiye ufro adre. Magram imiz gamorom kuganashi iqo da aris politikuri protsesi da es politikuri protsesi xdeba 4 tselitsatchi ertkhel qolaze mishnovani archevnevi kuganashi kugana tsavida am gzit rom akats danis pirze eara anu ertis khr politikuri protsesi ar sheecherebina imeton sakitkhe ekheboda archevnebs da qolaze mishnovani archevnebs 4 tselitsatchi ertkhel da meores khrev ինֆեկցիայի մարդված ամիտոմ რა თქმა უნდა თქვენის გადასახედიდან რასაც ახლა თქვენ მეკითხებით კი ბატონო უკეთესი იქნებოდა იგივე თქვათ მეორე ტური რო არ ყოფილიყო ეს შეზღუდვები შეიძლება დაცულიყო ნოემბრის დასაწყისში და ეფექტს ალბათ მეც მივიღებდით მაგრამ კიდევ ერთხელ ვამბობ ეხლა აუცილებლად დასაწესებელია რაც შეეხება სიბდილიანობას რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ასე ვთქვათ, მძიმე და ყველაზე მძიმე ინდიკატორია გეტყვით ახლა. Შეიძლება შემთხვევები ახლა რაოდენობა კონდეს ძალიან ბევრი, მაგრამ თუ არ გიყდება ადამიანი და გადაგაქვს ეს ინფექცია, როგორც შეულებრივად გადაგაქვს თითოეულ თქვენთაგან, ვთქვათ, რინოვირუსული ინფექცია ან სხვა კორონავირუსული ინფექციები, რომელიც არიცით ხოლმე, გვაქვს ჩვენ სურდოს სახით, რომელსაც იწვევს სურდოს ჩვეულებრივი სხვა კორონავირუსი და არც ერთხელ არ გამოგიკვლევიათ და შესაძლებელია რომელიმე სურდოს დროს იგივე სხვა კორონავირუსი გქონოდათ. ამას არ აქცევთ ხო ყურადღებას, მაგრამ როცა ეს დაავადება უკვე სიკვდილს იწვევს გარდაცვალებას და ეს იმატებს ყოველდღურად, რა თქმა უნდა, ეს ერთ-ერთი ყველაზე მძიმე ინდიკატორია. Სამწუხაროდ შემთხვევათა რაოდენობა როცა იზრდება ამ უცნობი ჯერ კიდევ და ახალი კორონავირუსის დროს სამწუხაროდ სიკვდილიანობა ბევრად მაღალია. მე ციფრები დაგისახელეთ უკვე გუშინ წინ. სიკვდილიანობა ჯერ ერთი წელი არ არის, რაც კორონავირუსული ინფექცია არსებობს სოფლიოში, ანუ დეკემბრის ბოლოს შესრულდება ერთი წელი და სიკვდილიანობა უკვე მიაღწია 1.400.000-ზე მეტს გადააჭარბა. ანუ მან უკვე ტუბერკულოზის შემდეგ გადაინაცვლა ერთ წელში სიკვდილიანობით მეორე ადგილზე. ინფექციურ დაავადებათა შორის, რა თქმა უნდა, ეს ვერ აჭარბებს გულსიზაფთო დაავადებებით კიბოს სიკვდილიანობას, რომელიც ყველაზე მეტია, ვთქვათ, გულსიზაფთო დაავადებების შემდეგ კიბო, შემდეგ ფილტვების ქრონიკული ობსტრუქციული დაავადებები, ტრავმატიზმი და ასე და ასე შემდეგ, მაგრამ ინფექციურ და ოთხ ყველაზე დიდ ინფექციურ მკვლელს შორის, რომელიც ადრე იყო, ვთქვათ, კლასიფიცირებული, ეს გახლავთ ტუბერკულოზი, ეს გახლავთ ჰეპატიტები B და C, ამის შემდეგ მოდის შიცი და მერე მოდის მალარია. ამ ოთხიდან უკვე COVID-მა მხოლოდ ამ ეტაპამდე ჩამორჩება ტუბერკულოზს, რომელიც იწვევს წელიწადში 1.600.000 ადამიანის გარდაცვალებას. შემდეგ მოდიოდა ჰეპატიტი 1.400.000 და გადააჭარბა უკვე COVID-მა, შემდეგ მოდის შიცი 900.000 და შემდეგ მალარია 600.000 ინფექციური მკვლელებიდან. ამიტომ ეს საკმაოდ ვერაგი ვირუსი აღმოჩნდა.
Atitoulia sigbili, ratkma unda rats metia, me gitkharit ekhla dges 60 millions gadaacharba. Inficirebulta raodenoba msoplioshi 60 millionze metia uke, magram gushinats to gushinzinats moaxsenet ro es 60 millioni aris kholod laboratoriulad dadastorebuli shemtkhovebi. Realurat es tsifri albat vins inficirebulia dges soplioshi aris daakhlobit 2.5-var 3-jer meti. Ამიტომ რა თქმა უნდა სიკვდილიანობას ახლა დღევანდლიდან ამ 60 მილიონიდან თუ იანგარიშებთ არის 2.4% მსოფლიოში დღეს სიკვდილიანობა გაზაფხულზე იყო 7-მდე ანუ ჩვენ ვისწავლეთ უკეთესად მართვა თელმა მსოფლიომ ვირუსის ასევე როგორც არის მეორე თეორია რომ შეიძლება ვირუსის ვირულენტობა შემცირდა განსაკუთრებით ზაფხულის პერიოდში ამიტომ ამ მრავალმხრივი იმის შემდეგ, რა თქმა უნდა, სიკვდილიანობა არის ერთ-ერთი მთავარი ინდიკატორი, ის რომ ჩვენ ყოველდღურად დღეს გვაქვს ახლა სამწუხაროდ ორნიშნა ციფრი, ვთქვათ, დღეს გვაქვს 34, გუშინ იყო ვთქვათ 29, იმის წინ იყო მაქსიმალური კონდა 51, ეს სამწუხაროა, არ არის კარგი. რა თქმა უნდა და ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისთვის, რომ სწორედ ამიტომ უნდა გაკეთდეს ეს კაცრი ღონისძიებები, იმიტომ უნდა გაუმჯობესდეს მართვა ბინაზე, იმიტომ უნდა გაუმჯობესდეს მართვა COVID სასტუმროებში, მართვა საავადმყოფოებში, რომ რაც შეიძლება მინიმალური დანაკარგით გამოვიდეთ ამ პროცესიდან. არ დაგიმალავთ, მიდის ამაზე მშვენივრად. და ну იცით რომ მე რეკომენდაციებს ღია ეთერში მე ჩემს რეკომენდაციებს საუბრობ საკოორდინაციო საბჭოზე მე გიდასტურებთ რომ არის მსჯელობა იმასთან დაკავშირებით რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტი დიდ ქალაქებში შეიზღუდოს სად გაქვთ მომეცით თუ გაქვთ იმიტომ ამას ჩვენ ვიკულებთ ერთი ფაქტი იყო ჩვენთან ამაზე ინფორმაცია გადავამოწმეთ რომელიც არ დადასტურდა თუ თქვენ გაქვთ ასეთი ფაქტი იმიტომ რომ ეხლა უკვე ბევრია შემთხვევები სიამოვნებით ეს ადამიანი თავისი კონფიდენციალობის დაცვით გვითხარით გამოვიკვლევთ მათ მის გენეტიკურ ასევე მარტო იმითი არა მის გენეტიკურ ანალიზს გავაკეთებთ ასევე ანუ საკვენირებას მისი გენომის და გეტყვით მართლა არის თუ არა რეინფიცირება, იმიტომ რომ მთლიანად სოფლიოში არის თითზე ჩამოსათვლელი შემთხვევები ჯერჯერობით რეინფიცირების. ერთი ფაქტი, არ ვიცი ახლა ერთი და იგივეზე საუბრობთ თუ არა, ერთი ფაქტი იყო ჩვენთან კვლევაში ლუგარში, მე გუშინ კიდე გადავამოწმე, მითხრეს ჯერჯერობით ის არ დადასტურდა. შეიძლება დღეს ყავდეს 10000-ამდე ინფიცირებული დღეში. ნაკლებს არ ველოდებით, მეც აღარ დაველოდებით. შეზღუდვების შემდეგ ნაკლებს კი არ დაველოდებით, აღარ მოიმატებს. კი. ზუსტად იგივე შეფასება ჩემიც. მადლობა. დიახ. ეს არის არა მარტო ჩვენი შეფასება, ეს არის ასეთი ჯანმრთელობის გაზომვების ინსტიტუტი ქვია სიეტლშია, ვაშინგტონის შტატში, რომელიც აფასებს მთელს მსოფლიოში. ევროპისთვის ეს მაჩვენებელი არის დაახლოებით 1:5-თან. ჩვენთან არის 1:3-თან.
ანუ ეს არის ძალიან ბევრი ფაქტორზე დამოკიდებული პირველ რიგში იმაზე რომ ამ დაავადების ერთ-ერთი ვერაგულობა არის ის რომ ახასიათებს როგორც უსიმპტომო მიმდინარეობა ასევე ძალიან მცირე სიმპტომატიკა შეიძლება გამოვლინდეს ადამიანების დიდ ნაწილს რომელიც საერთოდ არ მიაკითხავს სამედიცინო თქვა დაწესებულებას იმისათვის რომ გამოიკვლიოს აი ეს არის ძირითადი მიზეზი ტესტები ახლა 14000 ტესტია გუშინ ჩატარებული და 14000-დან გამოვლინდა ის შემთხვევები და კი იყო ხო ის დასვენების დღეებში და უქმე დღეებში და დღესასწაულებზე ჩვეულებრივი ნაკლები ტესტი კეთდება ხოლმე თქვა მაგრამ ახლა გუშინდელი მონაცემით არის ქვეყანაში 14000 ტესტი გაკეთებული და იქიდან მხოლოდ გამოვლინდა 3000 რა შემთხვევა ხო რა თქმა უნდა, ვფიქრობ, რომ ტესტირების მასშტაბი კიდევ უნდა მოუმატოთ. მაგრამ რა გარანტია? თქვენ ფიქრობთ, რომ შეიძლება შეფასება, როგორი მოლოდინი გაქვთ? იმის მომდევნო მასშტაბებთან დაკავშირებით, ახლა უნდა დაწერო. რამდენად ეფექტიანი იქნება ეს მენეჯმენტი? აღარ გაიზრდება დაავადების შემთხვევები, აღარ გაიზრდება, აღარ მოიმატებს. ოღონდ ეს არ მოხდება ერთ დღეში და ორ დღეში. არა, ამას ფორმულები აქვს თავისი, როგორ არის საჭირო თქვათ, რომ იყოს ტესტირება, რამდენია დადებითების მაჩვენებელი, ნუ ახლა PCR ტესტირების რესურსი გაზრდის სამწუხაროდ, ეს არის მოგეხსენებათ, ხო, დავიწყეთ 200 ტესტიდან, ავედით 10000 ტესტზე მეძე, ხო, 12000 არის ჩვენი დღევანდელი გათვლებით, იმ ყველა ლაბორატორიის 30 ლაბორატორია დღეს საქართველოში, ვინც ამას აკეთებს. კიდევ გვაქვს იმედი, რომ 1-2 ჩაერთვება, მაგრამ რესურსი იმისი რომ ეს მკვეთრად მოიმატოს და თანაც გამოჩნდა უკვე ასე ვთქვათ სოფლიოში და არის აღიარებული ძალიან რამდენიმე სწრაფი ტესტი ანტიგენის ტესტებზე ვლაპარაკობ რომელიც პრაქტიკულად ანაცვლებს უკვე ასე ვთქვათ PCR კვლევას თანაც ის სწრაფად იძლევა პასუხს უცებ შეიძლება აღმოაჩინოს დაავადებული ამიტომ ძირითადად ახლა ჩვენი ძალისხმევა იქნება მიმართებული იმაზე, რომ გაფართოვდეს ანტიგენის გამოყენება ავადმყოფების გამოსავლენად. არ არის, ჩვენ ამაზე მუდმივი მეთვალყურეობა გვაქვს. გუშინდელი მონაცემებით, ესე იგი, წინა კვირა კიდე დამუშავდა საყრდენი ბაზები ქვია ამას მეთვალყურეობა. Sentinel Surveillance ქვია, ხო და წარმოიდგინეთ, რომ კლიანად ყველა გაციებით მიმდინარე დაავადებები და რაც არის წვავე რესპირატორული დაავადებები ხა დღეს რაც არის მათი 90% არის კოვიდი დარჩენილია იქ ძალიან ცოტა თქვათ და თითოეულა იყო ძველი კორონავირუსი არის დაჭერილი ბოკა ვირუსი ნუ ესეც გაციების გამომწვევი ვირუსია ერთ-ერთი და არის ცოტათი რინოვირუსები, ანუ სურდოს რო იწვევს ეს ვირუსები. ოღონდ ესენი არის ძალიან უმნიშვნელო, ანუ პრაქტიკულად ახლა ყველა გაციება არის კოვიდი. არა, რეინფექცირება კი არის სოფლიოში დადასტურებული შემთხვევები, საბედნიეროდ ეს არის გამონაკლისი. ახლა ეგრეს წითელად შეიძლება ალბათ, რომელიც ძალიან მყარი იმუნიტეტს ხდოვებს, რომ ვიღაცას მეორეჯერ დაემართოს, 60 მილიონი კაცთან ახლა რამდენიმე შემთხვევა აღწერილი და ჩვენთანაც ახლა 100000-ზე მეტია უკვე შემთხვევა და შეიძლება ჩვენთანაც მოხდეს, მაგრამ ეს საბედნიეროდ არ არის ტენდენცია, ასე რომ ჯერჯერობით რაც არის სამეცნიერო მტკიცებულებები, ნუ რაც დაიწყო იქიდან მოყოლებული დღემდე ხდოვებს იმუნიტეტს. მე რაღაც არ მახსოვს რომ მე თქვა საკუთარ საქმეს მიხედეთ ხო?
არ მახსოვს თუ შემახსენეთ. ხო არა, მე მეკითხებით, ხო? ცერცვაძე რო იქნება, ცერცვაძეს გითხეთ. მე ჩემ კოლეგებთან მაშინაც ეხლაც ჩვენი ურთიერთობა მაქვს და ჩვენი ურთიერთ აზრის გაცვლას ეხლაც ვაწარმოებ და ადრეც ვაწარმოებ. გურული არ მართავს ამერიკაში სიტუაციას. გურული არ მართავს ამერიკაში სიტუაციას. ფაუჩი მართავს იქ და რედფილდი. ხო. შედეგები ნახოთ, დაველოდოთ პანდემია რომ დამთავრდება და მერე ვთქვათ.